პარლამენტის ჩემი აზრით საკმაოდ დამაჯერებელი განცხადება, საიდანაც ამოიღეს არაკეთილმა სურნეებმა, მარტო ისო ვიღაცის ახლობელი და ნათესავია. ჩვენ განცხადებაში ნათქვამი იყო, რატომ უნდა მიეცეს აცილება, რატომ არის მიკერძობა. მარტო იმიტომ არა, რომ ვიღაცის მოადგილე იყო. სხვა შორის მე უპასუხეს, რომ ვაძელაშვილი ბერძენიშვილის მოადგილეც იყო. მე არ მახსოვს, მე მახსოვს, რომ სხვა მოადგილე მყავდა ფონდ ქართულში, როცა მუშაობდი, მაგრამ ნამდვილად ძალიან კარგად ვიცნობ ბატონ ვარძელაშვილს. თუ ეს მას კარგად ახასიათებს, თუ ეს სხვებისთვის ასე მნიშვნელოვანია. მაგრამ პარლამენტს აქვს, ჩამოუყალიბდა მოსაზრება პარლამენტს, რომ არის მიკერძოებული სწორედ ეს კოლეგია. და თავისი აზრი გამოთქვა, აქვს კონსტიტუციური უფლება პარლამენტს მოითხოვოს აცილება. იმათაც სრული უფლება აიცილონ ან არ აიცილონ ესა.